ერთი ნამდვილი ამბავი უნდა მოგიყვეთ, ორი დიდი ხნის უნახავი მეგობარი შეხვდება ერთმანეთს. და ერთი საყვედურობს ახლა მეორეს, რომ რაც ტელეფონი აღარ მაქვს და გამიფუჭდაო, მის მერეო აღარ მკითხულობო, არ გახსოვარო, არ მირეკავო, არ გაინტერესებსო, რაფერ ვარო, ცოცხალი ვარ, მკვდარი ვარო. სულ დაგავიწყდიო. ხო და მეორე ეუბნება შესულელო ტელეფონი რო არ გააქო, მიტო ვერ გირეკავ და ვერ გკითხულობ, მაგრამ ტელეფონი როცა ქონდა ხო გკითხულობდიო, ხო გირეკავდიო. უი ხო შენც მართალი ხარ, მართალი ახლა მივხვდი მაგასო. ხო და რავა ხარ ისე რა შვები ხო ხარ კარგადო, კი კარგად ვარ. როდის იყიდი ტელეფონსო და ო ვაგროვებ ახლა ფულსო და ვიყიდი მალე ხო და დაგირეკავ მერე მაშინო და მოგიკითხავ.